გამარჯობა, ეს ჰეშტეგია სოციალური მედია პროექტი აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში. გადაცემას გაუძღობით ჩვენ მარიამ ტაკიძე და მე ივანე ბაკურაძე. მოგესალმებით. დღეს გადაცემაში ორი მთავარი ჰეშტეგი გვექნება. გადაცემის პირველ ნაწილში შემოგთავაზებთ ვრცელ რეპორტაჟს, თუ რატომ და რისთვის შიმშილობენ უსინათლოთა კავშირში. გადაცემის მეორე ნაწილში კი კვლავ მოგიყვებით ერთი კაცის, ვაჟა ანანიძის, ორწლიანი ბრძოლის შესახებ. შეგახსენებთ, რომ გადაცემისთვის თვალყურის მიდევნება და მოსაზრებების გაზიარება ჰეშტეგის ფეისბუქ გვერდზე შეგიძლიათ. აქვე მოგწერეთ ის საკითხები, რაც თქვენი აზრით უფრო მეტ ყურადღებას საჭიროებს. მარიამ, ახლა კი პირველი თემით დავიწყოთ. დავიწყოთ პირველი თემით. 29 ივნისს უსინათლოთა კავშირში ყრილობა უნდა ჩატარებულიყო, სადაც კავშირის წევრები ვადამდელი არჩევნების ჩატარებასა და თავმჯდომარის არჩევის წესის ცვლილებას ითხოვდნენ. ყრილობა ჩაიშალა, ხოლო უსინათლოთა კავშირის სამმა წევრმა პროტესტის უკიდურეს ფორმას შიმშილობას მიმართა. თუ რატომ და რისთვის შიმშილობენ უსინათლოთა კავშირში, ჩვენი შემდეგი ვრცელი რეპორტაჟიდან შეიტყვით. 23 დღის წინ გავრცელდა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ თბილისში ბოჭორმის 23 ნომერში საქართველოს უსინათლოთა კავშირის შენობაში კავშირის წევრმა სამმა უსინათლომ პროტესტის უკიდურეს ფორმას მიმართა და შიმშილობა დაიწყო. ეს ადამიანები გახდნენ გიორგი ენუქიძე, საქართველოს უსინათლოთა კავშირის თავმჯდომარის ყოფილი მოადგილე, ცირა ვებხვაძე, საქართველოს უსინათლოთა კავშირის კულტურის, სპორტისა და განათლების ცენტრის ყოფილი დირექტორი და ლელა ვებხვაძე, საქართველოს უსინათლოთა კავშირის ანსამბლ ლირას ხელმძღვანელი. ეს უკანასკნელი მიმდინარე წლის 9 აპრილს საქართველოს პრეზიდენტმა სალომე ზურაბიშვილმა ღირსების ორდენით დააჯილდოვა საქართველოს დამოუკიდებლობისათვის წარმოებულ ეროვნულ განმათავისუფლებელ ბრძოლაში მტკიცე სამოქალაქო პოზიციისა და საზოგადოების პატრიოტული სულისკვეთების ამაღლებისთვის. ლელა ვებხვაძეა სწორედ ის ქალი, რომლის სიმღერაც 9 აპრილის სიმბოლოდ იქცა. პროტესტ წინ უძღოდა შემდეგი ამბები. საქართველოს უსინათლოთა კავშირიდან მიმდინარე წელს სულ 13 ადამიანი გაათავისუფლეს. გიორგი ენუქიძე და ცირა და ლელა ვებხვაძეები ამ 13 ადამიანს შორის არიან. გიორგი ენუქიძის გათავისუფლება მისი შეფასებით უკავშირდება მის კრიტიკულ დამოკიდებულებებს ხელმძღვანელი პირებისა და მათი ერთპიროვნული მართვის სტილის მიმართ, რაც გიორგის მოსაზრებით გამოიხატებოდა საერთო ქონების არაჯეროვან კანონსაწინააღმდეგოდ განგარგვაში. ცირა და ლელა ვებხვაძეებიც იდენტურ მიზეზებზე ამახვილებენ ყურადღებას და დამამცირებელ ღირსების შემლახავ გარემოზე საუბრობენ. დანარჩენი 10 ადამიანის გათავისუფლება ასევე მათი შეფასებით მათ მიმართ გამოხატული სოლიდარობის გამო ადმინისტრაციის მხრიდან სადამსჯელო ნაბიჯი გახლდათ. არანაირი თანადგომა, არანაირი განცდა იმისი, რომ მე ვგრძნობდი, რომ ისინი მართლაც უხან. იცით, მარტო სიტყვები, რომ აი მე ბოდიში რა, რა თუდად ხარ, სასწრაფოდ გამოუძახო, ამას მე თვითონ გავაკეთებ, ყველაზე ამას ჩვენ გავაკეთებ თვითონ ყველაფერს. მე მინდა ვიგრძნო ქმედითი ნაბიჯი, ქმედთუნარიანი ნაბიჯები გამგეობისგან, კავშირის გამგეობისგან. შეიძლება ადამიანს ვაპატიო ყველაფერი, ღირსების შელახვას ვერ ვაპატიებ. ამ წუთში აქ ვზივარ არა მხოლოდ იმიტომ, რომ ჩემს თანამდებობაზე დამაბრუნდო, იმიტომ რომ მე უვარგისი ხელმძღვანელი არ ყოფილვარ, არამედ უნდა აღმიდგეს ღირსება. ეს არ შეიძლება, არ არის სწორი დამოკიდებულება, არც წესდებით არ შეიძლება შენი წევრების უფლებების წინააღმდეგი ბრძოლა, რასაც საპირისპიროდ მოსდევს ცინიზმი. ეს შეურაცხყოფელი დამოკიდებულება, ეხა მაგალითად, ну, ესეთი ლაპარაკი, როცა პროტესტს უკიდურეს ფორმას მიმართავ, შიმშილობ და მოდის და გეუბნება ხელმძღვანელი, ну, ის შიმშილე რა, რამდენი ხანი წინა სადამდე გაქაჩავადგები და წახვალ. მოშიმშილეები გათავისუფლებული თანამშრომლების სამსახურში აღდგენას, ჯანსაღი შრომითი გარემოს შექმნას, დემოკრატიული მართვის სტილის დამკვიდრებასა და კავშირის წევრებისთვის თავმჯდომარის პირდაპირი წესით არჩევის სამართლებრივი შესაძლებლობის შექმნას მოითხოვენ. ესმა გუმბერიძე მოშიმშილეთა აქტიური მხარდამჭერი და უსინათლოთა უფლებადამცველია. ის თავადაცაა კავშირის წევრი და ღიად საუბრობს იმ საკითხებზე, რაც მისი აზრით პრობლემურია და უახლოეს მომავალში მყისიერადაა მოსაგვარებელი. სამი ადამიანი შიმშილობდა 15 ივლისამდე. დღეს მდგომარეობით ყავს ორი მოშიმშილე. პარასკევს 15 ივლისს ერთი გახდა ძალიან ცუდად, რის შედეგადაც ის გადაიყვანეს სამან ოფოში და ეკიდან უკვე ის დაბრუნდა შინ. უფრო ფართო დრო შევხედოთ, თუ რა პრობლემები არის კავშირში.
Problema არის, რომ განსხვავებული აზრი ქაღარ ჭაჭანებს და არის ერთ მართველობა. 2800 წევრი ყავს ორგანიზაციაში, უცეთ 2800-ზე მეტი წევრი და ამ ადამიანებს არ გვაქვს უფლება, რომ ავირჩიოთ თავმჯდომარე. ძალიან მნიშვნელოვანი არის წესდების რეფორმირება. ერთ-ერთი წინადადება, რაც მე მქონდა, როგორც საწესდებო კომისიის წევრს, იყო, რომ წევრებს აგვერჩია პირდაპირი წესით თავმჯდომარე, ანუ აი ამ 2800 ადამიანს. მე მოვითხოვო ჯანდაცვის სამინისტრომ დაუყოვნებლივ დაიწყოს შრომითი მედიაცია ამ ადამიანების სამსახურში დაბრუნებისთვის. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, რომ პროკურატურაში არის უკვე ძალიან ბევრი საჩივარი უსინათლოთა კავშირის წინააღმდეგ. ერთი საჩივარი მათ შორის არის 2006 წლის დროინდელი, რომელიც მაშინდელი, ანუ კავშირის შიდა სარევიზიო კომისიის თავმჯდომარემ შეიტანა და წლების განმავლობაში ეხვეწებოდა გიორგი პადაშვილს, ირაკლი შოთაძეს, თეატრ ლუკიანს, რომ ეს საქმე გამოეძიებიათ უკვე ოცნების ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ, რომ ეს საქმე დაძრულიყო, წლების განმავლობაში არის თაროზე შემოდებული. ლიოვა ლუჟანსკი, აქტივისტი და კავშირის წევრი, ბათუმიდან ყურადღებას ორგანიზაციის მართვის პროცესში წევრთა მეტი ჩართულობის უზრუნველყოფაზე ამახვილებს. ისიც სოლიდარულია მოშიმშილეთა მიმართ და თვლის, რომ თავმჯდომარის არჩევის პროცედურები მაქსიმალურად გამჭვირვალე და სანდო უნდა გახდეს. ამასთანავე მისთვის, როგორც კავშირის წევრისთვის, მიუღებელი და ბუნდოვანია წესდების სხვა მუხლებიც. მინდა ხარდაჭერა გამოუცხადო მოშიმშილეებს. სამწუხაროა, რომ ადამიანებს უწევთ ამ ხერხით მოიპოვონ და დაიცვან თავიანთი უფლება. მიუხედავად იმისა, რომ ვარ კავშირის წევრი, ვერ გრძნობ თავს კავშირის წევრად, მნიშვნელოვან წევრად, რომელსაც აქვს შესაბამისი უფლებები. პირადი დაკავშირება არ ხდება თვითონ უსინათლოთა კავშირიდან, ეს ყრილობა იქნება თუ სხვა რამ ამის გაგება მიწევს, აი შემთხვევით სხვა წევრებისგან. ასევე არ გვაქვს დელეგატების პირდაპირი გზით არჩევის უფლება, კავშირის თავმჯდომარის პირდაპირი წესით არჩევის უფლება. არჩევნის უფლების შეზღუდვა ფაქტობრივად პირდაპირ თავისუფლების შეზღუდვას ნიშნავს. იყო შემოთავაზება, რომ მხოლოდ სამი წევრი სამ მოშიმშილეს დააბრუნებდნენ თანამდებობაზე, მაგრამ დანარჩენებზე გაგრძელდებოდა სასამართლო დავა. თუმცა ეს არის ძალიან ცოტა და ეს არ ნიშნავს, რომ ისინი მოდიან, ასე ვთქვათ, რაღაც დათმობაზე. ეს არ არის, ეს ძალიან მცირეა იმისთვის, რომ ვთქვათ, ეს არის დათმობა. ამ ყველაფერს, რომ თავი დავანებოთ, კავშირის წესებას აქვს უამრავი ცდომილება, უამრავი შეხარვეზი, რომლებიც არ გამოსწორდა და მაგალითად ერთ-ერთი, რომელმაც მე პირადად ასევე აღმაშფოთა, არის ის, რომ კავშირში წერია ნებისმიერს აქვს კავშირის წევრობის უფლება, ნებისმიერ უსინათლოს, რომელიც ეთანხმება კავშირის წესდებას, განურჩევლად სქესისა, რასისა, რელიგიური შეხედულებისა და ეროვნებისა და მიუხედავად სოციალური მდგომარეობისა. თუმცა აქ ასევე არ არის დამატებული ის, რომ განურჩეველი არის ასევე ორიენტაცია, რაც სამწუხარო ფაქტია და ფაქტობრივად ეს თემა არის იგნორირებული. ზურაბ სახურაძე ერთ-ერთია იმ ადამიანებს შორის, ვინც უკმაყოფილებას გამოთქვავს თავმჯდომარის არჩევის მოქმედი წესის მიმართ. მისი შეფასებითაც კავშირის წევრთა უფლებების დაცვის, ქონების სამართლიანად განკარგვისა და ორგანიზაციის ჯანსაღი ფუნქციონირებისთვის აუცილებელია ორგანიზაციულ საქმიანობაში წევრთა უფრო ფართო მონაწილეობა და ხელმძღვანელი პირების მხრიდან მადამი მეტი ანგარიშვალდებულება. გარდა ამისა, ის სახელმწიფოს პასუხისმგებლობაზეც აკეთებს აქცენტს. ჩვენ მიყავით თბილისში და ჩვენ ხელწერები 45 მაგათთან ხელი მოაწერეთ მის ადგილზეებს, როგორც ოპოზიციონერ, რომ მეთემ ყრილობა ჩაუშალეთ, ფაქტობრივად რომ მეთემ ვითხოვდით კავშირის გადადგომას და პრობიტავრობის ჩამოყალიბებას, რომ ეს ჩატარდებოდა ცხრული სამართალი არჩევნები და მოვიდა სამართლიანი ხალხი, ამიტომ ჩვენ ვითხოვთ პირდაპირ არჩევნად. აი, არა ფარულ კენჭისყრით, პირდაპირ არჩევი. მე თანაუგზნობ და ძალიან მე როგორც უსინათლოს ძალიან წყინს, მე თადებს ნიშნავდი, მაგრამ ძალიან წყინს, რომ დღეს სახელმწიფო, რომელიც ყურადღების ცენტრს მიიღმავთ არჩენილები უსინათლოს შემოპირები და თბილისში შიმშილობენ,
მიოცეთ და სახელმწიფო ყურადღებას არ აქცევს და ასეთ სახელმწიფოს უნდა ევროკავშირის პრეტენზია. საქართველოს ძაღლებს უფრო მეტი უფლებები და დაცულება აქვს ვიდრე უსინათლოებს. ჩვენ უსინათლოები ვართ ქუჩაში. ქუჩაში და მხოლოდ სახელმწიფოს ამალით 275 ლარი. მეტი არაფერი. ხო, სახელმწიფოს კიდევ აი ხარიბაშვილი იქნება თუ დეპუტატები, დელეგატები ყველა, რომ გულში დაგვიდგენ. წინასწარ შემთხვევაში 2 კაცი კარი იქნება, 100 კაცი მოშიმჩილობას გააკეთებს ევროკავშირის საერთოსთან და პარლამენტის შენობას. აი სექტემბრიდან ვერピდები ასე გააკეთებ. კიდევ ერთი ადამიანი, ვისთვისაც უკვე გაჟღერებული საკითხები ახლობელი და ორგანულია, თამილა საგინაძეა. ისიც კავშირის წევრია და ისიც იზიარებს პოზიციას თავმჯდომარის პირდაპირ წესით არჩევის აუცილებლობის შესახებ. თამილა თვლის, რომ არსებული სამართლებრივი მოწყობით ორგანიზაცია ვერ ან არ იცავს თითოეული უსინათლო პირის უფლებებს და არ წარმოადგენს მათი საჭიროებების გადაჭრის ლობისტს. რამოდენიმე კვირის უკანან 29 ივნისის დღესთან დაკავშირებით ერთ-ერთმა მონაწილემ, რომელიც ამ 29 ივნისის ყრილობაზე იმყოფებოდა, შემოიტანა ესეთი ინიციატივა, რომ უსინათლოთა კავშირში თავმჯდომარე არა მხოლოდ დელეგატები ირჩევენ, არამედ თავმჯდომარეს, არამედ დელეგატებსაც შეგვეძლოთ უსინათლოთა კავშირში და წევრებსაც შეგვეძლოთ არჩევნებში მონაწილეობის უფლება და წევრებსაც შეგვეძლოს თავმჯდომარის არჩევა პირდაპირი წესით, არა ირჩევდეს მხოლოდ 48 კაცისგან შემდგარი დელეგატი. უსინათლოთა კავშირის ვალდებულება რომ დაიცვას თითოეული წევრის ინტერესები, საკითხები, უსინათლოთა კავშირი უნდა ლობირებდეს ყველა უსინათლო საკითხის საჭიროებებს, რაც უსინათლოსთვის არის აუცილებელი და ხელმისაწვდომი. კავშირის წევრთა მიერ გაჟღერებულ საკითხებთან დაკავშირებით პოზიციისა და პასუხების მოსასმენად ჩვენ გაერთიანების ამჟამინდელ თავმჯდომარეს, ქალბატონ სოფიო ხუციშვილს დავუკავშირდით. ჩვენი წევრების მოსაზრება, რომ თავმჯდომარის არჩევა უნდა მოხდეს პირდაპირ წესით, პატივცემს მათ ამ მოსაზრებას და აქ უნდა აღინიშნოს ის ფაქტი, რომ არსებობენ წევრები, რომლებსაც განსხვავებული პოზიცია აქვს. და ვფიქრობ, რომ ის წესი, რაც ახლა გვაქვს, არის ძალიან დემოკრატიული და მართებული. ხოლო ხამე ორი თანამშრომელი რჩება იმის გამო, რომ ჩვენ მოშიმშილებს მიექცეთ ყურადღება და მეთმა დაიფაროს რაიმე ჯანმრთელობის მდგომარეობის გართულება რომ იყოს, მათაც მიიღონ შესაბამისი თომები. არანდროს არ მომისმენია ის, რომ რაღაცა აგრესია ქონოდა. გიორგი ენუქიძესთან უფრო რთულად არის საკითხი, იქიდან გამომდინარე, რომ მე და ბატონი გიორგი ვასრულებთ ხელმძღვანელობას, ანუ ორგანიზაციის. ის არის, ის უნდა ყოფილიყო ჩემი მოადგილე. მოადგილე ნიშნავს, რომ თავმჯდომარის ერთ გული სანდო და ასე შემდეგ პიროვნება უნდა იყოს და მე მისმიმართ არანაირი ნდობა არ მაქვს და თუ ჩვენ არ გვექნება შეთანხმებული ურთიერთობა, თანამშრომლობრივი ურთიერთობა, ორგანიზაცია ფუნქციონირებას უბრალოდ ვერ შეძლებს, ვერ მოახერხებს. ჩვენ თუ ვერ ვითანამშრომლოთ ერთმანეთში, მინდა მოვუწოდო მოშიმშილებს, რომ შეწყვეტონ შიმშილობა, იმიტომ რომ ეს არ არის ის მეთოდი, რომელსაც უნდა გადაწყვეტ საკითხი. ჩვენ გვაქვს სასამართლო და შეგვიძლია რომ საკითხები გადაწყვეტა უფრო მოხდეს ცივილური ფორმებით, ანუ სამართლის სივრცეში გადავინაცოთ, ევრად უკეთესი იქნება ყველასათვის. როგორც რეპორტაჟიდან შეიტყვეთ, შიმშილობის მე-17 დღეს გიორგი ენუქიძის ჯანმრთელობის მდგომარეობა უკიდურესად დამძიმდა და მას ჰოსპიტალიზაცია დასჭირდა. ის ამჟამად მკურნალობას საშინაო პირობებში აგრძელებს, ხოლო ცირა და ლელა ვეფხვაძეები ამ წუთებშიც აგრძელებენ პროტესტს. ახლა კი ერთი კაცის ორწლიანი ბრძოლის შესახებ მოგიყვებით. ბათუმის საზღვაო აკადემიის ლექტორი ვაჟა ანანიძე სამსახურიდან 2020 წლის 22 ივლისს გაათავისუფლეს. უსამართლო გადაწყვეტილების გასაპროტესტებლად ვაჟა ანანიძე ყოველ დღე საზღვაო აკადემიის შესასვლელთან ტრანსპარანტით ხელში იდგა. მან არაერთი საჯარო წერილით მიმართა მთავრობის წევრებსა და სხვადასხვა უწყებას. ვაჟა ანანიძეს საქმეზე ქუთაისის სააპელაციო სასამართლომ გადაწყვეტილება 14 ივლისს გამოაცხადა. სასამართლომ საზღვაო აკადემიას ანანიძის სასარგებლოდ 76000 ლარის გადახდა დააკისრა კომპენსაციის სახით, თუმცა სამსახურში აღდგენის გადაწყვეტილება არ დააკმაყოფილა. შემდეგი რეპორტაჟის ფარგლებში გასულ ორ წელს პროფესორი ვაჟა ანანიძე ადვოკატთან ანა ბერძენიშვილთან ერთად შეეჯამებს. ეს არ არის მხოლოდ ერთი პროფესორის განთავისუფლებული მოქალაქის დავა,
ბატონი ვაჟარანიძის თავა, ეს ფაქტიურად არის სახელმწიფოს წინააღმდეგ თავა, სახელმწიფოსი, რომელიც მხილებული იქნა კორუფციაში, ნეპოტიზმში და არაკეთილ სინდისიერებაში, ასევე პლაგიატში. იმთავითვე ამ საქმეში, როცა ბატონი ვაჟარანიძე საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ოფისში გამოცხადდა საქმის გაცნობის შემდეგ, რაც ძალიან შრომატევადი იყო, ბუნებრივია იქიდან გამომდინარე, რომ ამ საქმეში ის მოხსენებითი ბარათები, რომელიც დავუშვათ შემდგომში გახდა განთავისუფლების საფუძველი, ამ საქმეში იმთავითვე ნათელი იყო, რომ ეს იყო შავი თეთრზე, ასე ვთქვათ, ნაწერი. ასევე ხაზს გაუსმევ იმას, რომ 23 ივნისამდე საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ოფისის ჩართულობა საზღვაო აკადემიისთვის ცნობილი არ იყო და ის პოზიცია, რომ 11 ივნის ან 8 ივნის ან 12 ივნის ყოველ შემთხვევაში წარმომადგენლობის გამოჩენამდე ისინი აპირებდნენ ვაჟა ანანიძის განთავისუფლებას და დადასტურდა იგივე 23 ივნისის სხდომაზე. პირველი, რაც ასე ვთქვათ, თვალშისაცემი იყო ის, რომ მათ არ ჰქონდათ მოლოდინი იმის, რომ ბატონი ვაჟა ანანიძე გამოცხადდებოდა იურისტით ამ სხდომაზე. ის აიყვანდა იურისტ და კვალიფიციური იურისტი შეძლებდა მის დაცვას. ეს იმდენად მოულოდნელი იყო საზღვაო აკადემიისთვის, მოულოდნელი იყო თვითონ როგორც იურისტის გამოჩენა, ასევე ოფისის ჩართულობაც, საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ოფისის ჩართულობაც, რომ პირველივე შუამდგომობის დაყენებაზე, რომელიც ეხებოდა გადაღებას და ჩაწერას ჩვენს მიერ, იურისტი იძულებული გახდა, საზღვაო აკადემიის იურისტი გასულიყო ოთახიდან, ისე რომ არ გამოეცხადებინა შესვენება და ეს ხმა ისმოდა ეხლა ბუნებრივია დარბაზში, შეეთანხმებინა აღნიშნული საკითხი საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოს ხელმძღვანელთან და ეკითხა, რომ იურისტთან არის, ითხოვს ჩაწერას, რა უნდა გადავდო თუ არ გადავდო. კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს ასე ვთქვათ, შეთანხმება საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოსთან, რომ ისინი იყვნენ დაბნეულები, ისინი იყვნენ აღშფოთებულები, ისინი მათთვის მოულოდნელი იყო ის, რომ იცავს ვინმე თურმე ანაბერძენიშვილი და იცავს საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს, იმიტომ რომ მე პირველ რიგში აღვნიშნე, რომ წარუადგენ ოფისს და დღეს დავიცავ ბატონი ვაჟა ანანიძის უფლებებს. ეს მათთვის იყო პირდაპირი გაგებით შოკი და იმდენად მოულოდნელი, რომ შემდგომში აი იმ წამიდა, როცა ჩვენ ერთობლივად გამოცხადით ამ სხდომის დარბაზში მათი ყოველი ქმედება, იგივე ჩემს მიერ კანონთან მიმართებაში, შუამდგომობის დაყენებასთან დაკავშირებით, რაიმე კომენტარის გაკეთებასთან დაკავშირებით, მასალების გაცნობასთან დაკავშირებით, იყო იმდენად არაეთიკური, იყო ასე ვთქვათ, კანონ შეუსაბამო და იყო იმდენად არაადეკვატური, რომ ჩდება ეჭვი იმის თაობაზე, რომ მათ იმ დღეს გადაწყვეტილი ჰქონდათ ბატონი ვაჟა ანანიძის განთავისუფლება, ის უნდა განთავისუფლებულიყო უპირობოდ, რადგან ამ საქმეს შემდგომში სვლელობა არ მისცემოდა, არ გახმაურებულიყო ეს საქმე და იქვე საზღვაო აკადემიის კედლებში დამთავრებული იყო ისე, როგორც ეს ხშირ შემთხვევაში ხდება ერთი პროფესორის ერთი დასაქმებული პირის განთავისუფლება. თუმცა ეს მათ იმ დღეს არ გამოვიდათ. აი ამ დღიდან იწყება ამ საქმის მიმართ და პირადად ჩემს მიმართ საქმის, როგორც ასე ვთქვათ, საქმის იურისტის მიმართ არაჯანსაღი ინტერესი. არ დარჩენილა ბათუმში არც თანამდებობის პირი, არც უბრალო გამლელი ნაცნობი, რომ არ ეკითხა რა ინტერესი მქონდა ამ საქმესთან დაკავშირებით, რომ ვერ გამოვიდოდი ქალაქში, რადგან ვიცავდი ისეთ სუდ პიროვნებას, როგორიც არის ბატონი ვაჟა ანანიძე, რომელიც არის არაადეკვატური, რომელიც არის დესპოტი, რომელიც უყურის სტუდენტებს, ავიწროებს სტუდენტებს და შემცხვებოდა ქალაქში გამოსვლა. საერთოდ მცადია, როცა გრქვია, თუ შეგარქვეს პროფესორი და ისე ვთქვათ, ადმინისტრაციული თანამდებობაც კი ჭირავს და ამის შემდეგ უცებ იწყებ ქუჩაში დგომას, ეს თავისთავად და ისე ვთქვათ, იოლი საქმე არ არის. და მე ამისი არც გამოცდილება არ მქონდა, შემიძლია გითხრათ, რომ 90-იანი წლებიდან მოყოლებული, რაც საქართველოში დემონსტრაცია და მიტინგი გამართულა, მე იქ მონაწილეობა არ მიმიღია, ვინაიდან სხვა ქვეყანაში ვიყავი, სასწავლებლად ვიყავი წასული, შემდეგ ცოტა გაიწელა ეს იმ ქვეყანაში დარჩენა და შესაბამისად ასეთი გამოცდილება არ მქონდა. შემიძლია გითხრათ, რომ ერთგვარი ვალიც კი მქონდა მე ჩემი ქვეყნის წინაშე, რომ აი იმ პერიოდში არ ვიყავი და საერთოდ არაფერში ვარ მქონდა მონაწილეობა მიღებული. მაგრამ ამას ყველაფერს თავი რომ დავანებოთ, მთავარი ის არის, რომ
პრობლემები, რომლებსაც მე ვხედავდი საზღვაო აკადემიაში და მანამდე ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში, რომელიც ასევე დამატოვებინეს 2009 წელს აბსოლუტურად იგივე მეთოდებით, როგორც ახლა საზღვაო აკადემია. ეს იმდენად მძიმე პრობლემებია, რომ ამაზე ხმის არამოღება უფრო დიდი, ასე ვთქვათ, წნეხი იყო ჩემთვის და ხშირად მეკითხებოდნენ, რომ აი ამ ორი წლის განმავლობაში ვიდრე ქუჩაში ვდგავარ, რომ აი რა გინდოდა ახლა თავის ტკივილი, რატომ ესე ვთქვათ წახვედი ამ გზაზე საკუთარი ნერვების მოსაშლელად, ესე ვთქვათ გასაღიზიანებლად. შვიდად არ გერჩივნა. ჩემი პასუხი არის ასეთი. ჩემთვის მძიმე ის იყო, როცა ჩუმად ვიყავი 13 წლის განმავლობაში. ამ 2 წლის განმავლობაში მე არავის რაღაც ქცევაზე იქ საზღვაო აკადემიაში ან ამა თუ იმ გადაწყვეტილების შესახებ ან გამო არ მინერვიულია. მე ამჟამად ვარ გაცილებით მშვიდი, ვიდრე გათავისუფლებამდე, ვინაიდან მე ვლაპარაკობ იმას, რაც არის ძალიან ღრმა და ძალიან დიდი პრობლემა და მე ბედნიერი ვარ ამით. მე მინდა გითხრათ, რომ აი ამ განათლების პრობლემებზე ქუჩაში კი არა, უფრო ძიმე ადგილას რომ დამჭირვებოდა დგომა, აუცილებლად დავდგებოდი. ასევე მინდა უთხრა კიდევ სახელმწიფოს, მინდა უთხრა განსაკუთრებით და მის სპეციალურ სამსახურებს, რომელიც იქნება ჩემთვის მნიშვნელობა არა აქვს, რომ მე ქუჩაში იმიტომ არ გავსულა, რომ ვიღაცის შიში მაქვს. სახელმწიფო იქნება თუ სახელმწიფოები იქნებიან ან ადამიანთა ჯგუფები იქნებიან, მე მაგათი შიში არ მაქვს. მე ვისაუბრებ იმ საკითხებზე, რაც ჩემი შინაგანი მედან მოდის, რასაც მკარნახობს ჩემი განათლება და ჩემი სინდისი და ნამუსი. და ცხადია, ასე ვთქვათ, სიტყვის ფლობის თუ წერის მანერის რაღაც გამოცდილება, რაც ჩემი ცხოვრების ამ ეტაპისთვის შემიძენია და რაც გამაჩნია, რომ ესეთი რაღაც უხეში ნათქვამი თუ ნაწერი არ გამომივიდეს. დანარჩენი ახლა როგორ მოხდება, ვინ რას ჩამითვლის, ვინსად დამხვდება თუ ვინ რას მომიწყობს, ეს შემდეგი ხარისხის საკითხია და ეს ნაკლებად მაინტერესებს. ის რომ საზღვაო აკადემიაში არსებობს რიგი დარღვევები, ეს არ არის მხოლოდ ბატონი ვაჟა ანანიძის წარმომადგენლების ან საერთაშორისო გამჭრობა საქართველოს პოზიცია, თვითონ განათლების ხარისხის ეროვნულმა ცენტრმა, რომელიც ამოწმებდა და ახორციელებდა მონიტორინგს საზღვაო აკადემიაში, ყველა ის დარღვევა, როგორც არის დისციპლინური სამართალწარმოებაში, როგორც ფორმალური, ასევე შინაარსობრივი დარღვევა, იგივე სასწავლო თემებთან დაკავშირებით, სასწავლო პროცედურებთან დაკავშირებით დარღვევები, ის რომ სასწავლო სტრუქტურა არ არის შექმნილი კანონით დადგენილი წესით, ყველა ეს დარღვევა სასწავლო ხარისხის, განათლების ხარისხის ცენტრმა დაადასტურა, 990 განცხადების დაგწერა დაგჭირდათ ჩვენ იმისათვის, რომ საქმის მასალები გაგვეცნო. ანუ ისინი ხელის აწევით ყვირილი თითხოვდნენ ჩვენგან, რომ ჩვენ წარმოგვედგინა ჩვენი პოზიცია. ჩვენი პოზიცია ამ შეხვედრაზე იყო ურყევი, რომ ჩვენ ვითხოვთ საქმის მასალების გაცნობას და თუ არ მოხდება ჩვენთვის საქმის მასალების გაცნობა, ისევ ვერანაირი პოზიციას ვერ წარმოადგენთ. და ეს სიტყვები შემდგომში გამართა, იმიტომ რომ მათ საქმე შეკერილი არ ქონდათ. ისინი მათ საქმის მასალები არ ქონდათ, არ ვამბობ მხოლოდ იმაზე, რომ მოწესრიგებული არ ქონდათ. არამედ ისინი გზადაგზა ნაწილ კვირიდან კვირამდე თუ შეერთხელ აგროვებდნენ ინფორმაციებს იმისათვის და ამ დღის შემდეგ 23 ივნისის გასაშავებელი ინფორმაცია 23 ივნისის ხდომის შემდეგ მით უფრო ნათელი გახდა, რომ ასე მარტივად ისინი ფონს ვერ გავიდნენ და თუ განთავისუფლებდნენ ვაჟა ანანიძეს, ამას დიდი ხმაური და რეზონანსი მოყვებოდა მით უფრო იმ პირობებში, როცა მას უკვე ორგანიზაცია იცავდა. აქედან გამომდინარე 23 ივნისიდან ვიდრე განთავისუფლებამდე ისინი აგროვებდნენ სხვადასხვა სახის მასალებს და რაც ძალიან საინტერესოა, აი მაგალითად დაუზუსტებელ თარიღში დაუზუსტებელი სტუდენტის მიმართ, ოღონდ თავარი არის გამოსაცხრელი ეს გენდერული ნიშნით, რომ ის იყო ორსული, ის როლა თუ სტუდენტს ეს როლა თუ კედას ერთხემდე გაურკვეველია და რატომღაც ამოცანად რჩება, ეს როლა სკამი. მაგრამ არც სასამართლო პროცესი, არც მიმდინარე სხდომების დროს, რომელიც ნუ რეალურად ერთხელ გამართა, ჩვენ ვერ აღმოაჩინეთ ვერც სტუდენტი, ვერც სკამი, ვერც აუდიტორია, ვერც ლექცია, ვერც სემინარი, ვერც ასე ვთქვათ საგაკვეთილო
სივრცე ამ პროცესი როდის რატომ ადრისთვის მოხდა ეს. ესეთი არ არსებობს. ასევე ისეთი ბრალდებები როგორც არის მაგალითად ტერორისტი, შანტაჟისტი, ყველაფრის მკადრებელი და ასე შემდეგ. თუმცა მთავარი არის ის, რომ პირველ ინსტანციის სასამართლომაც და მეორე ინსტანციის სასამართლომაც ამ საქმეზე დაადგინა ის, რომ საზღვაო აკადემიის მხრიდან ჩადენილი ქმედება ბატონი ვაჟანანიძის მიმართ იყო უკანონო და აუსაბუთებელი. უფრო მეტიც ის, რომ სიტყვის გამოხატვის თავისუფლების გამო და ის, რომ კორუფციაში, ნეპოტიზმსა და პლაგიატში მხილების გამო ხდებოდა მიზანმიმართულად ბატონი ვაჟანანიძის დევნა, ეს დადასტურდა არამედ ამ საქმეზე გამოცემული, არამარტო ამ საქმეზე გამო სამული დაუშვათ აკადემიის გადაწყვეტილებით და სასამართლოს გადაწყვეტილებით, არამედ შემდგომ მიმდინარე პროცესებით. მაგალითად, საინტერესო არის ის, ალბათ რაც ეს სასამართლოს მიღმარი და საზოგადოებისთვის ცნობილი არ არის, სასწავლო პროგრამიდან ამოიღეს ბატონი ვაჟანანიძის მიერ შექმნილი წიგნები და დაუშვათ რედაქტირებული წიგნები, თუმცა მე ჩვენთვის ცნობილი გახდა ის, რომ ისევ ამ წიგნებით ასწავლიან, რადგან სხვა სასწავლო წიგნი ამ საქმეში არ არსებობს და ეს ინფორმაცია ჩვენ მოგვაწოდა სტუდენტებმა. და თავისუფლების შემდეგ მე მინდა გითხრათ იმ რეაქციის შესახებ, რაც ამ სტუდენტებს ჰქონდათ. მოდიოდნენ ჯგუფ-ჯგუფად სტუდენტები და მეუბნებოდნენ, რომ რასაც თქვენ გვეტყვით, იმას გავაკეთებთ. ახლანდელი სტუდენტები, უკვე კურსდამთავრებულები, გამოვალთ ყველა დავდგებით ერთად თქვენ გვერდით. მე მათ ყველას უთხარი უარი, იმიტომ რომ ვიცოდი როგორ ჩაერეოდა შემდეგ ამ საქმეში სახელმწიფო, ასევე აკადემია, აკადემიას ამის ძალიან დიდი გამოცდილება აქვს, როგორ დაანაწევროს სტუდენტები და როგორ დაქსაქსოს ისინი, რომ რაღაც მათ საწინააღმდეგო ქმედებს არ ჰქონდეს ადგილი ხელმძღვანელების საწინააღმდეგოს. ამიტომ მათ რო რაიმე ნიშნის დონეზე თუ რაღაც სხვა დონეზე საქმე რომ არ გაგფუჭებოდოთ, მე მათ ვუთხარი ზრდილობიანი, მამაშვილური, ეს ვთქვათ ადამიანური უარი. რეალურად მინდა გითხრათ, რომ სასწავლო საქმეში, უმაღლეს სასწავლებლებში პრობლემები არის ძალიან ბევრ დონეზე და აუცილებელი არ არის ამისათვის, რომ ვთქვათ ვიცნობდე ქვეყნის წამყვან უმაღლეს სასწავლებლებს. მე გეტყვით მარტივად, თუ საზღვაო აკადემიაში 4 ადამიანზე მეტს ვერ შემოაქვს რეალური ნაშრომი და ამ დროს აკადემიას ყავს 80-მდე აკადემიური პირი, ეს იმას ნიშნავს, რომ ამ აკადემიურმა პირებმა ქვეყნის სხვადასხვა უმაღლეს სასწავლებლებში დაიცვეს სადოქტორო დისერტაციები. და ეს ნიშნავს იმას, რომ აი როგორც დაიცვეს, ეს არის კატასტროფა. მე შემიძლია გითხრათ ასეთი რამ. ერთი ქალბატონი, რომელიც ძალიან გამოირჩეოდა 2020 წლის გაზაფხულზე, ვიდრე გამათავისუფლებდნენ ჩემი აუგად მოხსენიებით და აკადემიის ხელმძღვანელობას აჩვენებდა ნახე რა მაგრად, აი ესე ვთქვათ, მესაუბრება და რა აი ესე ვთქვათ ბრჭყალებში ეფექტიანად მლანძღავს, იგი თავის ხელმძღვანელებს ფაკულტეტზე მიმართავდა ასე: ეხლა ფაკულტეტზე რო გადმოვიტანთო სამეცნიერო საქმიანობასო და პირველ ნაშრომებს რო შევქმნითო, გთხოვთო, რომ ძალიან მკაცრი კრიტიკა არიყოსო. ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ ის ფაქტი, რომ აი ამ ქალბატონს 8 წლის წინ ჰქონდა სადოქტორო დისერტაცია დაცული და მას შიში ჰქონდა და ითხოვდა, რომ აი რბილ ფორმებში ეთქვათ, როცა ნაშრომს გააკეთებდა. აბა ეს 100 გვერდზე მეტი სადოქტორო ნაშრომი როგორ შექმნა? აი ამას ხმამაღლა ამბობს, დაფიქსირებულია ჩვენს სასამართლო საქმეებში ამისი წერილი, როცა ამას ამბობს, რომ აი დავწერთო, რბილად შეგვაფასებთო რა, მკაცრად ნუ შეგვაფასებთო. და ეს ხომ, ეს უკვე არის აი ისეთ როგორი ნიშანი, რომ პრობლემა არსებობს მთელი უმაღლესი განათლების სისტემაში. საქმის თავი და ბოლო მაყურებელმა რო გაიგოს, ან მარტივად არის ესეთი და ფიქრობ ამ შრომის შედეგი მარტო ის არის, რომ დღეს ბატონი ირაკლი შარაბიძე აღარ არის აკადემიის რექტორი, თუმცა ეს გარემოებას არ ცვლის ქართული ოცნების
ასე ვთქვათ, მსხვილი შემწირველი ბრჭყალებში ქართული ოცნების პარტიის ბატონი მურთას დევაძე არის დღეს აკადემიის რექტორი, ერთი მეორე სვლის. მაგრამ აი თელი ეს ისტორია ერთი სიტყვით რომ მოვსახოთ, არის ესეთი ბატონო, კიდევ ვაჟანაიძემ კიდევ ერთხელ აღვნიშნა, ამ პროცესს უწოდა კომიკური. ბატონი ვაჟანაიძის განთავისუფლების საკითხი, დისციპლინური წარმოების დაწყება, ირაკლი შარაპიძემ როგორც სენატის თავმჯდომარემ დაავალა თავის თავს, როგორც სენატის თავმჯდომარემ, შემდგომში ირაკლი შარაპიძემ როგორც ეთიკის კომისიის თავმჯდომარემ თავის თავს სენატის გადაწყვეტილების საფუძველზე დააბარა და დაავალა ირაკლი შარაპიძის მიმართ გაჟღერებული ბრალდებების გამოკვლევა, რომელიც განახორციელა ვაჟანაიძემ და ირაკლი შარაპიძემ როგორც რექტორმა იმსჯელა კომისიის ეთიკის კომისიის რეკომენდაციებზე და როგორც ასე ვთქვათ თავმჯდომარემ და რექტორმა და ხელმძღვანელმა თანამდებობის პირმა განთავისუფლა ბატონი ვაჟანაიძე. ანუ თავია თავი დასაწყისად დასასრულის დისციპლინური წარმოების იყო ირაკლი შარაპიძე, რომელიც ბუნებრივია გადაწყვეტილებას ვერ იღებდა ვერცეთ მომენტში და ვერცეთ შუამდგომობის დაკმაყოფილება არ დაკმაყოფილების საკითხთან დაკავშირებით, ვერც დაწყება და ვერც განთავისუფლებასთან დაკავშირებით საზღვაო ტრანსპორტის აგენტოს გარეშე და ბუნებრივია საზღვაო ტრანსპორტის აგენტოს სამინისტროს გარეშე. ეს არის ერთი ვერტიკალი და ერთი კოლი და ცალკეულად მსჯელობა მხოლოდ საზღვაო აკადემიაზე ან მხოლოდ ერ სტრუქტურულ ერთეულზე და ინსტიტუტზე მე ვფიქრობ იქნება შეცდომა. ეს არის სახელმწიფო და სახელმწიფო აპარატი თავისი მექანიზმებით, რომელიც წვდება არა მარტო საზღვაო აკადემიას და საზღვაო ტრანსპორტის აგენტოს, არამედ ბუნებრივია სასამართლოსაც დღევანდელი მოცემულობით. აი, როდესაც იმართება მრავალათასიანი მიტინგები, მისი ნაკლი ის არის, რომ ის 1000 შეიძლება მეორე დღეს გახდეს 700, მესამე დღეს 500 და პატარაოდება, მცირდება. ბოლოს შეიძლება 2000 კაცი შერჩეს იქაურობას 1-10 დღის შემდეგ. მაგრამ მე ვთვლი, რომ როცა მე იქ პირველ დღეს მივედი ერთი ადამიანი და ეხლა ვთქვათ კიდევ მივდივარ, მე იქ რომ მივდივარ, ვფიქრობ მე ერთი არ ვარ. მე ხო ბევრი ვარ იქ. მე ვთვლი, რომ რაღაც ერთ სფეროში გარკვეული ცოდნა უნდა გაგაჩნდეთ. ხოლო რომელიღაც სხვა სფეროში თუ ცოდნა არ გაქვთ, უნდა მიმართოთ სხვა ადამიანებს. მე არ მაქვს იურიდიული განათლება და როცა 11 ივნისის ეთიკის კომისიის პირველ სხდომაზე ვიყავი, წეღან მოგახსენეთ, მე ვუთხარი, რომ აი თქვენ რაღაცას ბრალდებებს მიყენებთ. მე არ ვიცი ეს ახლა იურიდიულად ეს რას ნიშნავს. ან რა შინაარსობრივად რა მასში ჩასვით, რა კონტექსში მოიხსენიეთ, რომ მე ტერორისტი ვარ. და ამიტომ როცა მეყოლება იურისტი, აი ეს გაქცევთ ამაზე პასუხს. ანუ რაც არ ვიცოდი, მე იმ საქმეში სხვას შევეკითხე. ასევე იყო ბევრი სხვა რაღაც საკითხი, რომელიც შევეკითხე ჩემს მეგობრებს, ახლობლებს. ამიტომ ასე ვთქვათ, ამას განაპირობებს აი ეს გარკვეული თქვენი ცოდნა უკან არ დახევა, იმიტომ რომ ეს არის თქვენი ქვეყანა. ჩვენი ქვეყანაა ეს და აი ამ ქვეყანაში ერთ კაცსაც შეუძლია რაღაც დონეზე რაღაც საქმეები გადაწყვიტოს. მე შემიძლია გითხრათ რა შედეგი დადგა ჩემი ქუჩაში ყოფნით. ფიქრობ უპირველეს ყოვლისა ის, რომ მივაწოდე გარკვეული ტიპის ინფორმაცია საზოგადოებას. იმავდროულად ვფიქრობ იმაზე, რომ ვინაიდან საკმაოდ ბევრი ყოველდღიურად ბევრი რამდენიმე ათეულიდან რამდენიმე ასეულამდე ადამიანი ასე ვთქვათ რაღაც ფორმით გამომიხატავს აი ამ ჩემს პოსტებისადმი დამოკიდებულებას და უფრო მეტი კითხულობს, ეს ნიშნავს, რომ ეს იგი ესე ვთქვათ ეს არ არის ფუჭი საქმე. შემდეგ შემიძლია ვთქვა ის, რომ საზღვაო აკადემიის ყოფილი რექტორი ირაკლი შარაპიძეს გადაწყვეტილი რომ ჰქონდა, რომ 2020 წლის ბოლომდე შემოეღო დოქტორანტურა, ეს დღემდე არ გაკეთებულა და გაკეთდება თუ არა, ეს არავინ არ იცის. ანუ ჩემი ამ ხმაურის გამო აი ამ კუთხეს ქვეყნის ერთ ნაწილში აცილებული იქნა თავიდან ახალი რაოდენობით ყალბი დოქტორების გაჩენა. ასევე შემიძლია ვთქვა ის, რომ თქვა თვითონ ირაკლი შარაპიძე რო გადადგა, აი ამაში ლომის წილი მიმიწვის მე ვერ ვიტყვი, მაგრამ გარკვეული წილი ნამდვილად მიმიწვის. მე
Каргуолиц, Лили Мионс, Гуис, Сайта Шорисо, Камчур, Волова, Сакартвелос, да, мис Патомис Армуманген Ловас, мис Юристевс, чем супреведам Цулевс, да, а себе мигиц гуит, а ям сакмеши, мионс гуит, Лили, а ям, а себе ткат, а чарис регионши, функционирует, медиа сашуолевепс. А мы там, а ес эртобливо ба, а ес, а ес цалис хмевис эртобливо ба, рамелиц, а ям орец лизган, олова шишедга, а ес эти шедга, Дегеби да, кедна, а если ты работа гамуицвия, мы арвапиребам сакмисты, шешуебас, а то кад работал сакмит такая, вас мега обрзелеб, хилебис процесс, а утсилебло да, рам холод созвало академии из донезе, не сикневам тельни сакартолос масса штабит, да, мис постави беори постави, метволеб самазе, а утсилебло чававе не беоропис сентком. Се националнор организацијас ганатлевис проблеми тен дека ушире вичуенскуја конеше. Ту чуен спауроба за аресмис ме га музивни рават спиркетебс ром матсе мохте сецола са ерта шорисо тонезе ром рават са шилицолус уке тесовиске. Тундац ерти патара рават скутхит. Тундац уори сами ахали сахем зоанелу шеикмас ту арвици. Далем беври рават са шецкула шеиглюва сасигату. Амхрив ауцилевлат. Шевец Тевиро, чем я активова, кай зарплюс. Сико, чуани полу хэштеги дгэс, аку шегахсене бит да гэткуит ром аргадартот, чуани мауцкабли да радган, сул мали зустат от саадзе, аджар сазу годобру мауцкабли сэтэрши, ткуани хилаут пирдапир этэр, садац, батумис динамо познанис лэхис дау пириспир дэба, талэн дадзабурли тамаши гуэлу дэба, да ратманам тэли гулита сулит усурот динамос камарчуба. Динамос გამარჯობა უსურვოთ, აქვე გეტყვით, რომ წინა სამატჩო ეთერი იქნება ჩვენი მაუწყებლობის შემდეგ პირდაპირ ეთერში, ასე რომ დარჩი თაჭარის მაუწყებელზე, ჩვენ კი შემდეგ ხუჩაბათამდე გამშვიდობებით ნახვამდის. წინ დინამო და შემდეგ ხუჩაბათამდე, დროებით. ნახვამდის.